ბრძოლებში. პომიდორი მისტირის ძველ ხელისუფლებას და ლანძღავს მოკმეთს. კარტოფილი პირიქით. პორტუხალი საშუალო გაქანების ბიზნესმენი. საზამთრო დიდი გაქანების მოქეიფე. ნესვი საზამთროს ალალი ძმა და ალალი კაცი. კიტრი უკუმუს სატივუს თინეიჯერუს. ლიმონი ოპოზიციონერი ჟურნალისტი. სხალი პირიქით. რაცა ვერა ვარ. გონი წუხელ ბევრი მომივიდა. ჩვენ სუდად ვართ. მე იმ სასუქს ვაბრალებ გუშინ რომ მოგვაყარეს. გონი მოვიწამლეთ. ეგ რა არის? ატამს ხო იცნობთ? ეგ საერთოდ სახლიდან ვერ გამოდის, კურკამ ტკივაო. წარმოიდგინე ხა მე რა დღეში ვარ. ოო, რაღაც მეც ვერა ვარ კარგად. სუნთქვა მიჭირს. შენ როგორ ახარ კიტრო? ამას რა შეკითხები ხაზო? ამას სულ გამოყრილი არ და სუნწვანია. აი შენი სანაკებო მეპოსტონე, უკვე თავისი ბოსტნის მოწამულაზე გადავიდა. აი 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 აი, სხვათა შორის ტელევიზორში გამოაცხადეს, რომ ეს სასუქი უკრაინიდან იყო. ვაიმე, ჩემი დამაბარბაცა რაღაცა. სასტრაფოში უნდა დავრეკო და უთხრა. ალო, მასტარმეტია? ხუთი ბოსტნეული ვარ, რაღაც ამჭამეთ და ყველას. მოიცარა. მე კეთყვით რაც უნდა ვქნათ. უნდა ვუჩივლოთ. მართალია, ფაქტიურად ქიმიური იარაღი გამოიყენეს. ვინმე ხომ არ ქნათ კარგი ნაცნობი სასამართლოში? მე კი მყავდა მართლა სერიოზული იურისტი და პროფესიონალი, მაგრამ ძირნაშია ახლა. აუ, პირდაპირ სტრასბურგში ხო არ უჩივლოთ? ეგენი როდის ისამენ? იმ თინეიჯერმა ჩვენ ლეხს რომ უჩივლა, ჯერაც ვერ გასცეს პასუხი. აბა, აქ ჩივილის აზრს მე ვარ ხედავ. ერთი კლანის წევრი ყოფილან ეგ მოსამართლები და ამ სასუქის შემომტანი. კლანი რა არის? აი როგორც ლობიოს მარცვლები არიან ერთ პარკში და ყურძნის მარცვლები ერთ მტევანზე. აი ეგრე. კაი, მე დავწერ საჩივარს. აი ნახეთ რა მოხდება. ა კაცური კაც. ბევრი ფული მოვითხოვოთ. რესიტიში. და რაც არ უნდა უსამართლოდ გადაწყვიტოს, იმ მოსამართლემ ათათი ლარი ხო შეკვდება. მოსულა, მოვითხოვოთ. ერთასა კიდრო ახლა მინდა გითხრათ, ლექსი ხომ არ დაურთოთ ამ საჩივარს? რა ლექსი? მოსამართლეს რო ესიამოვნოს. მაგალითად, ვერ მოგვერევა მგელი დატორა, თუ მხარში ვიდგას პროკურატურა. ჰა, როგორია? აუ რა არის, არ ამგონია რომ კაი აზრი იყოს. დამატებითი მასალები თუ მოითხოვეს, იქ დაურთავ. კაი კაცი, ოქრო კაცი. იცით რა არის? გონია რომ მოსამართლე ჩვენ სასარგებლოდ მიიღებს გადაწყვეტილებას. რატო? აი ნახეთ, ზურგს და მხარშორის მექავება. მოახლოებულმა სიხარულმა იცის ეგ. ანუ ხარისხო სასოქმა. მოკლედ დაველოდოთ, აბა რა მოხდება. სკანდალური სასამართლო პროცესი. მოსამართლე ნიორაძემ დღევანდელ ხდომაზე ბოსტნეულის კოლექტიური სარჩელი უსაფუძვლოდ ცნო. ასევე გავრცელებული ინფორმაციით, ხვალ ნიორაძეს სავარაუდოდ უადო მოსამართლედ აირჩევენ. ისევ შენიანი თუ გამოგისვამს სელს. ეს არის ქვეყანა და ეს არის სამართალი. მართლა ბოსტანი ვართ რა.